გრიგოლას გეისტუ დამოხრეს, გეიღვიძე ვიდეო. მაცარე. მოდი ბაბაი. ერთი პაპასთან. ზურიგელას აქვს თავისი არხი. ეხა რა გაიგე? რა ხელაა, შეხედეთ. აი ბაბაია. არასდე ვიჭირ. ვიბზე. აგერ მაჩუქეს სავაჟის light game-ი. ზურიგელა არის განინა. აჰა, ჯიგარი. არის ნანინა, რეკორდა. ელა მოახვედრა ზურიგელა თევზი. არის ნანინა. არის ნანინა. ერჯიგო.com-ზე გადავდით და ნახავთ ასეთ რაღაცეებს. აი, სატყუარები ბევრნაირი, სილიკონები, წნულები, კოჭები, ტროსები, ჯოხები, ჟილეტები, ფეხსაცმელები, ტანსაცმელები, ჩოკამბადეები და ყველაფერი. რაღა ის სხვა ვარეკლამო, ჩემსაც გავარეკლამე. არის ნანინა, გადადით თერჯიკოს ინტერნეტ მაღაზიაში. ლინკი აღწერაშია. აპა თქვენის მაგარი ვიდეოა, საინტერესო ვიდეოა. შეიკრიბა ძველი სასტავი, შეიკრიბა. ავჩარვარ, გრიგოლა. ნათელში ვარ. ნათელში. აჰა. შევიკრიბე ძველი სასტავი და დაგვიზველდა პურვარი. მივდივართ შაორზე, რა ვარც იქ და გამოვძებნეთ დრო. აქედან დევევთხვიეთ ერთმანეთს უფრო სწორად. ხიდიდან ვარჯვი და იქ კიდე შევხვდებიან ბიჭები. დევევშვით გრიგოლა. დევევშვით. აღარა სატლიკირო დრო. დევევით. რა ვარია? დაუვარდი. ელა მოახვედრა ზურიგელა თევზი. გავახარ იზას. რა შენაში. ეხო გრიგოლა ახლოს გეიცანი. ურადმა? როგორ სპილიგით რა ვერ დეიჯი. უდი არის, პირი მოკიდა. ხო რა არის? მონახე, უი შე ფერი ვეეწონა. ჭია ეგონა უი. ესა ზურიგელა. გრიგოლას გეისტუ დამოხრეს, გეიღვიძე ვიდეო. მაცარე. მევედით. გუშინი იქ არა მეზობელია ეს ცოტა ლოთია. ის სასაფლაოზე ხო ვიყავით? ჩემ ძახს იქ იცი რა ქვიაო და სადაა ხარ? სულ ვეზებო. რო გამოვალ დავიძახებ სადაა ხარო ხანახემელ მორვიხარ. ვაი დედა. გეიცით რომ რეკლამას ვაკეთებთ და ეშველათ ერჯიკოს. აგერ მაჩუქეს სავაჟის light game-ი. 3-დან 14-მდე აქვს ტესტი, 2.21 აქვს სიგრძე. დღეს ამით თევზაობ, კაროჩე. წევიდა გუგუნი. გუმბო, შენ რა ჯოხი მაჩუქა სპონსორმა? ეს არის ის რომ სავაჟი. შენ. შენ რამ ჩადიას? აუ, სუბუქია, შენ. ეს რა კოჭა ამძიმეს, კიდე თუ რა ცალკე რო დაიკავო. მაგარი. 3.14-ია და მაგ 15 გრამიანებს ის რო ჩვეულებრივ და ხარ. ხო, ჩემი 3.14 ის ძიმია, ბატონო, ბევრად. სავაჟი. აუ, თან დიზაინი მე ვასება. შედარება, მაგარი. თემურო! შვენიერულია. აქ რმა წყალია ეს. ეს ახლოს არის უფრო თუ მაღალგრამიანები უნდა. წესით რაც უფრო დაბალ გრამს აგებ. თუ კი გაძლევს საშუალებას რომ ისროლო ის ჯობი. დროს სილიკონი აკეთებს მაქსიმუმ თავის ანიმაციას. დიდი გრამი გჭირდება რომ ქარია და შორს რო ლაგინდა და ამნაირებში. შენ გენაცვალე. ერთი ტოტებთან მოსინჯავა. მე ვიდენ ბიჭები. შოვთ. ეიცანით საბუნა. კაცური კაცი. ირაკლიც აგერაა. ხო სწორად ვსახელი? კი, ილამშვიდობს. რა ტესტით ხარ? იმით ის სავაჟი რომ მაჩუქეს. 3.14. ახალი? შენ რამ ჩატია? წამემედი მეს. რა გრამ, რამდენი გრამი? 3.14. წონა რა აქვს? ჯობს 88 გრამის. რა შოვი? იქნება ჭერა ირაკლი? რა ვიცი, ხუთჯერ გადავაგდე, მაგრამ დაკეტე. მაგი რა გაგიწყდა? არა. დასვი. იდი ზურიგელა. ცოტა მაღლა უწიე ნაპირთან. კარამელი მეეწონა, ხო? ე ბიჭო. ზოლებიანი ჩათლახი. არი ნანინა. ევიდა ჭერა. საღორ. რა გინდა, რაცა? კაი ზომა. ჯიგარი ხარ. არი ნანინა. მიდი ბიჭი. კაი ჩანს. კი, ეს უფრო დიდია მე მგონი. ო, ეს უფრო დიდია. მიდი ამოდომად გვამფან. რა თემოსილი ყოლი, მაჯახე. მანახე რა ფერია. დაჟე იგი ზევიჭი. ყანყალა მე. ყანყალა ზევიჭი რა კიდე. აგერა, კარაბინთან აქვს, მოკიდე ხელი ახლა. გადაიღება ის ვიღე. ვიღებ, აბა რა შო, ტყუილა ვარ ხანა. მე ეს ზევიჭირი. ის აშუკია, ან. აჰა, ჯიგარი. ნახე რა კაი ზომა. მაგარი. ჩათვიტი აგერა. არი ნანინა. იდი უღერე და მე. კი. პატარა გოუშ. პატარა გოუშ. გოუშ, კადი. თუ წავა, არა არა. აბა დაგაზე. მამაშენს უთხარი. მე ვიდარი ბაგი ბიჭები. დები ავაბუა. ეიჭირე. მიდი მიდი. მიდი ბიჭი. უღებ კაცო. იმენა პროფესორა ხარ რა. იგი მოწამლე მე. ისა? ეს არ დაწი კაცი. მიდი მიდი. წამეიღე ბიჭო. რა ხელაა შეხედეთ. ნელა არ ჩე. შე მოკლედ აღარ უდა. ნაპირთან მიიყვანი ახლა. მიეშველე ხელი. ე მოკიდი ახლა ხელი ზურგში. არ ატკინა. არ ატკინა. მოკიდე ბიჭო. ამეიღე ბიჭო, იმი ძუას მოკიდე ხელი. ემას. არი ნანინა, რეკორდა. აბა შენიც ჯიგარი ხარ. არი ნანინა. არი ნანინა. აი ჩას. არი ბაბაია. არი ნანინა. ო გაწვრა ამის ნოგი. აძვრა. ჰა. აი. ზურიგელა მოდის თავის ლომი. იავარი ვაბღუილობს. იავარი უბერავს. ბიჭო. პატარა მოტყუილა. მაიმუნს გადიიქეთ. პატარები ტყურდება, ასე ვიყო. აძვრა. ჩემი გაძვრა. წაგეკიდა ცეცხლი. მაიმუნი. ლიფსიტაზე გასთა. ძალიან პასიურობს. შუა დღისკენ გაპასიურდა, რამაზე მევიდა. აბა გავაგრძელოთ რა სიზამს. მოდი ზურიგელა, მოდი. დამუღამე. ჰა? დამუღამე. ო. ეს მომცალე ვიჭირე დიდი და გეზამერება. აა, საღოლ. რაღაცა დაждდა ერთი რო იმას და ჯოყი კაროჩე და ისინი არის ოღონ ამოსული შიგა ტოტები პატარები. ტირიფეს ტოტები. ხო და იმ შემოახვია იმაზე სიმონ საღამო იმასკენ. აა, კარიღლაბი ავათარ. კარიღლაბი არ იქნება შანსი არა. უი, შეხე რამდენი კრასებია მოადგენ ნავს. უდღეს რა ქეიფი მელი. ობლეზე? რა. ქორჭიდო, ხო? ახლოში მოღვა და. ნელ-ნელა გამოვატარე, ხო? ხო, ნელა ვახსოვ. მოლოდეს. ეგ ფკერზე დევიდა და მიტო ხედავ. მარდევიდო, ახლა მაგ. ფკერული ისაა, ბორბოლი. ფკერული არის ხო? საღოძო. ვიდეო თქვენ მაინც იკირებთ. კარასი დავიჭირე. რა უკაცარია? ვიბზე. თან წყალქვეშ ჩანდა რა ვერ მოძებნა. რა რა გადარი? ამის ზოგი. სადი? აბა. კარას განადგურებ. შალოლები დადის ცე. შეხედეთ რამდენია ეს. წყლიდან იქნება მაგარი. გამოტარებაზე ხო? თვითონ რა გაიგე? კაი ბოყოლა ავიშო. ადი მაჯულა. ებიჩო. ებიჩო. ამოხვევი დროს ეცავიშო. არის დანინა, ზურიგელა. მეეძონა კარაბელა. ო მაკარაბელები, მაგ პატარები უნდა იყოს, მაგრამ არის დანინა, ამოხვევი. დევიდა. ინაირია მე მგონი. ვა! მოდი სახეთ. ვაიბედე. მოდი ბიჭი, ესე რა ვერ ვიყავ. ო, კაი. ადი. მოდი ბაბაი. მოდი პაპასთან. ელა, ელა, ელა. აა, გეხის ისა. აა, გვერდზია, ხო. ზურიგელა არის დანინა. ჰუ. ჰუ, იბატონო. ტანტაროზე მუშაობს, ტანტაროზე. არის ნანინა, არის. არის ნანინა. მოვრჩით თევზაობას, მოვრჩით. კი მიყურე მაიდან. დავიჭერ მე და ცოტა გიყურებ დაღანახებ მე. ეი, ნავიდან რო რავით რო არ შესულიყავი მეც ვერ დავიჯერდი სიმართლე გითხრათ. ზურიგელამ ხმელეთიდანაც დაიჭირა და ნავიდანაც. ზურიგელას აქვს თავისი არხი, ზურა გუმბო. ასე იქნება დაწერილი და აღწერაშიც იქნება ლინკი. გადადით ზურიგელას არხზე. გამეიწერეთ. კაი, ჩვენი მიწაწყალი კაცია, ლამაზ გემრიელ ვიდეოებს აკეთებს. იყო ნანინა ზურიგელა? იყო ნანინა. იყო ნანინა. იყო ნანინა და იქნება ნანინა. ამის რეკორდი თუ არ მოხსნა რა. ვაი! გაგიმდარებს ეს მეიცადე. გეხუტუნე. მეიცადე.